საერთაშორისო კონფერენცია ქვეყანაში პირველადი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერების მიზნით შეხვდრას ბრიტანეთიდან და ესტონეთიდან ოჯახის ექიმთა ევროპული აკადემიის წარმომადგენლები მართავენ. ოჯახის ექიმთა ევროპული აკადემია მთელს მსოფლიოში მაღალ რეიტინგული ორგანიზაცია, რომელიც ოჯახის ექიმების უწყვეტ განათლებას უზრუნველყოფს. ოჯახის ექიმთა ევროპული აკადემია საქართველოში საკუთარ ექსპერტებს პერმანენტულად გამოგზავნის. ჩვენ ევექსელი თავად მოხარულები ვართ, რომ ამაში ვიღეთ მონაწილეობა, საკმაოდ დიდი რესურსი ცოდნა და მონდობა იხარჯება და ამჟამად მიმართული არის პირველადი ჯანდაცვის განვითარებაში და იმედი გვაქვს, რომ ეს უახლოეს მომავალში გამოიღებს შედეგებს საზოგადო ჯანდაცვის მხრივ. მოხარული ვარ იმ ფაქტით, რომ პირველადი ჯანდაცვის განვითარების მიმართულებით დაინტერესება მაღალია. ვიმედოვნებთ, ჩვენი ჩართულობით და დახმარებით შევძლებთ ამ მიმართულების გაძლიერებას. მედიცინაში პირველი ჯანდაცვის რგოლის გაძლიერებამ მთელ მსოფლიოში ადამიანების სიცოცხლის ხანგრძლივობა გაზარდა და ამ მხრივ მუშაობა მნიშვნელოვანია.